რასაც პირდებით ხალხს, იმის გაკეთება ნამდვილად შეგიძლია, თუ ეს მხოლოდ პირობებია, როდის უნდა დაამთავროთ ეს ყველაფერი? როდის უნდა გადახვიდეთ ხალხის ყურადღებაზე და როდის მიაქცევთ ადამიანებს ყურადღებას? ჩვენ გვაინტერესებს, ეს არ ამარტო ჩემი აზრი არის, არის სოფლის აზრი, რომ აი ორფოლოს მიწები რო წაგვართვეს, ჩამოგვართვა სახელმწიფო, იძახიან, არიციან, ვის ეკუთვნის, ასე. ახლა ჯარი იძახის ჩვენია, ჩვენს გვაქვს საბუთები, იმათაც აქვს საბუთები. ვიჩივლეთ პრემიერთანაც, იმავს შენით პრემიერ მინისტრთან წერილიც არის გაგზავნილი, ისიც აქ გამოგიზავნით პასუხს, გამოგიზავნით. ახლა უნდა მოიხნას, დაგვიბრუნებენ თუ არა, გაგვცნობ პასუხი, ან სამაგიერო მოგცნენ, ან კომპენსაცია მოგცნენ, ან რაღაცა, ან გაგვასახლონ აქედან და იგი.